საქსტატმა საგარეო ვაჭრობის ექსპრეს ანგარიში გამოაქვეყნა დოკუმენტის თანახმად COVID-19-ის გამო შექმნილი ეკონომიკური კრიზისის ფონზე უცხოური საქონლის იმპორტი 15.9%-ით, ხოლო იმპორტი 12%-ით არის შემცირებული. მონაცემების თანახმად დეკემბერში ექსპორტი 325 მილიონ 700 000 დოლარი იყო, რაც 17.7%-იანი შემცირება არის, 70 მილიონი დოლარით. ანუ იმპორტის მოცულობამ კი 799 მილიონი დოლარი შეადგინა და ეს თითქმის 18%-იანი 17.9%-იანი კლება, ანუ 174 მილიონი შემცირება დაფიქსირდა. ამ თემაზე საუბარს, როგორც დაგხვედით, სტუმართან ერთად ვაგრძელებ. თათია ჩაფიძე შემოგვიერთდა სტუდიაში და გაგვაცნობს უფრო მეტ დეტალს განახლებულ მონაცემებთან დაკავშირებით. თათია, დილამშვიდობის და გისმენთ. დილამშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ვიდრე სტუმართან გავაგრძელებთ საუბარს შედეგებზე და მოლოდინებზე, გეტყვით, რომ საგარეო ვაჭრობის დეტალური მონაცემები 20 იანვარს გამოქვეყნდება და სწორედ მაშინ გაირკვევა დაზუსტებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა დასახელების საქონლის ექსპორტი და იმპორტი შემცირდა გასულ წელს ყველაზე მეტად და რომელი დარგისთვის იყო განსაკუთრებით მძიმე 2020. რაც შეეხება 11 თვის მონაცემებს, საქსტატის მიხედვით 2020 წლის იანვარ-ნოემბერში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 10.202.4 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 14.6%-ით ნაკლები იყო. აქედან ექსპორტი 11.3%-ით ნაკლები, ხოლო იმპორტი 15.9%-ით ნაკლებს შეადგენდა. ექსპორტში ყველაზე დიდი წილი კვალეთ 10000 ქვეყნებზე მოდის 24.6%-ით, ევროკავშირში ეს არის თითქმის 22%, 21.9%, ხოლო სხვა ქვეყნებში 33.9%. საანგარიშო პერიოდში 10 უმსხვილესი საექსპორტო ქვეყნების წილმა საქართველოს მთლიან ექსპორტში 76.4% შეადგინა. უმსხვილესი საექსპორტო სამეულში კი ჩინეთი, აზერბაიჯანი და რუსეთი მოხვდა. გასული წლის იანვარ-ნოემბერში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა დაიკავა 677.2 მილიონი ამერიკული დოლარით, რაც მთელი ექსპორტის 22.4%-ს შეადგენს. მეორე ადგილს იკავებს მსუბუქი ავტომობილები 384.8 მილიონი ამერიკული დოლარით, ამ შემთხვევაში საუბარია მთლიანი ექსპორტის 12.1%-ზე, ხოლო მესამე ადგილზეა ფეროშენადნობები, ეს არის 231.6 მილიონი ამერიკული დოლარით და 7.7%-ს წარმოადგენს. ამ გადანაწილებაში მეოთხე ადგილზეა ღვინო და მისი პროცენტული წილი შეადგენს 6.2%-ს, სპირტიანი სასმელები კი 3.8%-ს. ქვეყნების მიხედვით თუ ჩავხედავთ, რომელ ქვეყანაში რა გაგვაქვს ყველაზე მეტად, ნახავთ, რომ თურქეთში ეს არის ტრიკოტაჟის ნაწარმი, ფეროშენადნობები, რუსეთში გადის ღვინო და ფეროშენადნობები, ხოლო ჩინეთში სპილენძის და ძვირფასი ლითონების მადნები და კონცენტრატები. გვანცა მელაძე, ექსპორტის განვითარების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე, გვერდება სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მიუხედავად იმისა, რომ მთელი წლის მონაცემები ჯერჯერობით არ გვაქვს, 11 თვის მონაცემები გარკვეული შედეგების და ანალიზის საშუალებას იძლევა. ამიტომ მინდა რომ თქვენთან ერთად განვიხილოთ, როგორი იყო ეს წელი პანდემიური წლის მიუხედავად და რამდენად დიდია ის კლება, რაც ფიქსირდება ამ დროისთვის ექსპორტის მიმართულებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. როგორც ყველამ ნახეთ, რა თქმა უნდა, კლება არის არამარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. ექსპორტი, როგორც აღნიშნეთ, ჯამურად შემცირდა 12%. თქვენ სტატისტიკა უკვე მოგახსენეთ და მოდით მაშინ მე უფრო ჩავშლი, ასე ვთქვათ, სექტორების და ქვეყნების მიხედვით, რომ შევხედოთ 2023 წლის 3 კვარტალი, რომ განვიხილოთ, იმიტომ რომ მაინც ჯერ საბოლოო მონაცემები არ არის და რომ შევადაროთ 2019 წელს. ძირითადად მაინც ყველაზე დიდი დარტყმა მიადგა რეექსპორტს, ადგილობრივი ექსპორტი, ნუ არ ვიცი თუ შეიძლება ეს რომ დადებითად განვიხილოთ, მაგრამ აგრძელებს ზრდას, 4% იყო 2019-ში და 2020-შიც. ადგილობრივი ექსპორტი არის ექსპორტი რეექსპორტის გარეშე. თუმცა ძირითადად ეს ხდება გადაუმუშავებელი პროდუქციის ხარჯზე. ძირითადად სპილენძის მადნების ხარჯზე მოხდა ეს ექსპორტის ზრდა ამ კატეგორიაში და ასევე თხილი. თხილი, რომელიც დიდია წინა წლებისგან განსხვავებით, ეს წამოგვეწია, ასე ვთქვათ. ნაჭოჭ გასვლილი, ანუ მეტნაკლებად გადამუშავებული, თუმცა ეს მაინც ნედლეულად ითვლება იმ ვთქვათ საწარმოებისთვის, სადაც მას ვაწოდებთ. ქვეყნებს რაც შეეხება, გაზრდილი არის ჩინეთში ექსპორტი და რამდენად ცნობილი არ უნდა იყოს ესპანეთში. არის ფაქტორად გაორმაგებული და ჩინეთში გასამაგებელი. თუმცა ისევ სპილენძის მადნების ხარჯზე და ევროპის გარკვეულ ქვეყნებში ასევე თხილის ხარჯზე.
დანარჩენი ქვეყნებში უმეტესწილად არის კლება, განსაკუთრებით დაერტყო უკრაინას და რუსეთს, სადაც ანუ ჩვენი დსთ-ში ყველაზე დიდი ექსპორტი გვაქვს წელობრივად, მაგრამ ჯამურად რა ყველა ევროპის ქვეყანა ავიღოთ, დაახლოებით 11-12% არის კლება, რაც ნუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უფრო სტაბილური ბაზრებია, ანუ როდესაც ევროპაში შედიხარ, უფრო ასე ვთქვათ, შეგიძლია ფეხი მოიკიდო და ანუ ამ კრიზისმაც გვაჩვენა, რომ დსთ-მ ეს არის კლება განიცადა, მაგალითად 1.3-ით დაეცა უკრაინა, 17% არის რუსეთის კლება სამი კვარტალით, ევროპაზე არ ქონდა ამხელა აქცენტი. ამიტომ ეს უკვე გვაჩვენებს, ანუ ასე ვთქვათ, მიმართულებას საით უნდა განვითარდეთ და სად წავიდეთ. ხო, ამაზე წლებია ვსაუბრობთ, ამიტომ ნელ-ნელა ქართული წარმოებლებიც ხვდებიან, რომ და საკუთარ თავზე ცდიან იმას, რომ ეს ყველაფერი გაცილებით სტაბილურია ევროპის მიმართულებით. თუ შევადარებთ დარგებს, სად იყო თქვა ყველაზე მეტად კლება, აი დსთ-ს თუ შევხედავთ და ევროპის კორი, აი რომელი ტიპის კომპანიებს და წარმოებლებს გაუჭირდათ თქვა ამ შემთხვევაში? ძირითადად ისევ დარტყმა მიიღო მინერალური წყლების და ღვინის ალკოჰოლური სასმელების სექტორმა, ვინაიდან შემცირდა მაინც გადამუშავებულ პროდუქციაზე მოთხოვნა და იცით თქვენ, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში საკმაოდ გაიზარდა ლიტრის ფასი ღვინის, ანუ მანამდე, როდესაც დივერსიფიცირება მოხდა ბაზრების, ბევრად უფრო გაიზარდა ხარისხი და გაიზარდა ფასი. შესაბამისად ამანი მოქმედა იმაზე, რომ შემცირდა მწყედველუნარიანობა ნუ მთელ მსოფლიოში და უფრო იმოქმედა ისეთ პროდუქციაზე, რომელიც არის შედარებით ძვირი და არ არის პირველადი მოხმარების. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველაზე დიდი დარტყმა მიიღო ადგილობრივი ექსპორტიდან ალკოჰოლურ სასმელებს მიმართულებით, განსაკუთრებით განსაკუთრებით და ევროპაში, იმიტომ რომ ანუ უფრო წილიც დიდი ქონდა ექსპორტის უფრო ალკოჰოლური სასმელების და სხვათაშორის ჩინეთშიც არის შემცირებული, ანუ მსოფლიოში არის გადამშავებული, ყველგან არის ღვინის კე დაკლებული. უბრალოდ ჩინეთის ექსპორტი გაზრდილი არის ესე ვანის პრინციპის მადლების ხარჯზე, რა ვინაიდან ერთადერთი ეკონომიკა არის ათეულში, ყველაზე დიდი ეკონომიკა, რომელიც იზრდებოდა 20-ში, თუ არსებია 1.5%-ით მთელ მსოფლიოში ხდებოდა ანუ მოშეფას კლება და შესაბამისად ანუ ჩინეთმა ასე ვთქვათ ამოძრავა თავისი საწარმოები, ანუ ამუშავა კვლავ და მოიხმარა ძალიან დიდი ნედლეული, ასე ვთქვათ, ნედლეულის დიდი ნაწილი და ამ ფაქტში საკმაოდ დიდ ფასზე არ არის საუბარი ღვინის მიმართულებით, როგორც ვიცით, უფრო მაღალი ერთეულის ფასი რომ ავიღოთ, უფრო მაღალია ბევრად ვიდრე დსთ-ს. ხო, ანუ ამ ფაქტში საუბრობთ ევროპის მიმართულებით და არ ვთქვათ დსთ-ს. ევროპაში რა თქმა უნდა გაცილებით მაღალია. კი, თუმცა ძალიან დიდი კონკურენცია არის ევროპაში, იმიტომ რომ ბევრი საშუალო და დაბალ ფასიანი სეგმენტის ღვინო არის შესული და იქაც ან კონკურენცია ადვილი არ არის. მაგრამ რა არის დღესდღეობით ყველაზე აი იმ ფონზე, როდესაც თქვა რაღაც ამ სოფლიოს გადაეცხო სხვა მიმართულებით, არა პირველადი მოხმარების საგნებზე მოთხოვნაც ცირდება და მითუმეტეს იმის გათვალისწინებთ, რომ ქართულ წარმოებლებს მაინც უჭირდა წლების განმავლობაში ევროპის ბაზრებზე გასვლა, იგივე იმის ბარიერი იქნებოდა ეს თუ სხვადასხვა ტიპის სტანდარტების დანერგვა. დღეს როცა ქართულ წარმოებლებსაც შეუმცირდათ ბრუნვის მოცულობა, ხარჯები და ასე შემდეგ ფინანსები უფრო სწორად, აი როგორია მოლოდინები 2021 წელთან დაკავშირებით, რამდენად შევწრამდეთ იქნება ერთის რომ მოთხოვნა და ჩვენ რამდენად შევძლებთ, რომ ის პროდუქტი, რაც გვქონდა ასევე ესეთი მასშტაბით გავიტანოთ და გავზარდოთ სხვადასხვა მიმართულებით. ზოგადად კრიზისის მერე ყოველთვის არის ხოლმე ზრდა, ეს ბუნებრივია, იქნება ზრდა აუცილებლად, მაგრამ რა თქმა უნდა ზრდა იქნება 2019-თან მიმართებაში და 20-თან მიმართებაში და არა კი. ანუ უბრალოდ 2020-თან მიმართებაში იქნება ზრდა და სავარაუდოდ 2-3 წელი დაგვჭირდება, თუ ისე ვაქცინაზე ეცით დამოკიდებული და ანუ პანდემიის წნეხის შემცირებაზე, მთელი პროგნოზები ამას ეყრდნობა და თუ ეკონომიკა გაიზრდება, ეხლა დაახლოებით -6%-იანი ზრდა გვაქვს, ხო, უარყოფითი, თუ გაიზრდება ეკონომიკა საქართველოში და მსოფლიოში ეკონომიკები გარკვეული ტემპით, თუ დაიწყებს ისე პოზიტიური ციფრები თუ იქნება, აუცილებლად ექსპორტი გაიზრდება, თუმცა პანდემიამ ერთი დაგვანახა ისეთი ერთი მომენტი, რომელიც აქამდე არ იყო ძალიან დიდი განხილვის საგანი, საუბრობდით ზოგადად დივერსიფიცირებაზე, მაგრამ ელექტრონული კომერციის საშუალებით გაყიდვადი პროდუქციის ნაკლებობამ ასევე გამოიწვია ის, რომ ჩვენ ვერ გამოვიყენეთ, ასე ვთქვათ, ფაქტიურად 1/13-ით არის გაზრდილი მსოფლიოში, ანუ ვაჭრობა ელექტრონული კომერცია და ვინაიდან ქართული პროდუქცია არ არის წარმოდგენილი,
წარმოდგენილი დიდ სავაჭრო პორტალებზე და საბოლოო პროდუქციას ნაკლებად ყვიდით, ანუ ვართ უფრო კონცენტრირებული ნედლეულზე და პირველადი წარმოების პროდუქციაზე. რა თქმა უნდა, ეს დადებითი ტენდენცია ამ შემთხვევაში ჩვენზე არ აისახა. Და ალბათ ამას უნდა მივაქციოთ მეტი ყურადღება, რომ მაქსიმალური ასე თქვა წახალისება პროდუქციის, ну ის რაც გვაქვს, რა თქმა უნდა, მოხდეს ელექტრონული კომერციის არხების მეშვეობით, ანუ მოხდეს განთავსება, ეს არის სასაწყობე ფართების თქვა ქირაობა ისეთ ქვეყნებში, სადაც არის დიდი სავაჭრო პორტალები და ასევე წახალისება, ეგრეთ წოდებული პრომოუშენი. Და აი ამ მიმართულებით მოგვიწევს ალბათ წასვლა, რომ ავყვეთ ანუ თანამედროვე ტრენდებს დღესდღეობით არსებობს. Რა არის ამ შემთხვევაში მთავარი პრობლემა, რატომაც ვერ ახერხებენ ქართველები, იმიტომ რომ საბოლოო პროდუქტი არ არის, თუ იმიტომ რომ სხვა ტიპის პრობლემებიც იკვეთება? პირველ რიგში, ანუ რა თქმა უნდა, წარმადობა არის ჩვენი პრობლემა, მაგრამ როდესაც მოთხოვნა არის, შეიძლება წარმადობა გაიზარდოს. ჩვენ არ ვართ საკუთარ ნედლეულზე დამოკიდებული ამ შემთხვევაში და თუ შემოქმედებით ინდუსტრიები განვითარდება და დავიწყებთ ასე ვთქვათ ნედლეულის შეძენას, გადამუშავებას, გავზდით ღირებულებას დიზაინით და სხვადასხვა თქვა დამატებითი ღირებულებას შევქმნით ამის მეშვეობით, გაიზრდება უფრო და ანუ მოგების კოეფიციენტი და შევძლებთ, რომ ეს გადამუშავებული პროდუქცია, მიხედვით იმისა, რომ ნედლეული არ გაგვაჩნია, მაინც ამითი ანუ სერიოზული შემოსავალი მიიღოთ ექსპორტზე. ამისთვის საჭირო, რა თქმა უნდა, დიდი ფინანსური რესურსები უნდა ჩაიდოს პრომოუშენში კვლავ და კვლავ და ასევე დიდი ფინანსური რესურსები არის საჭირო ზუსტად ლოგისტიკურ მომსახურებაში ჩაიდოს, რომ ანუ ეს პროდუქცია უნდა განთავსდეს კონკრეტულ სამიზნე ბაზრებზე, უკვე დასაწყობდეს და იქიდან მოხდეს უკვე რეალიზაცია და არა საქართველოდან, იმიტომ რომ წარმოუდგენელია საქართველოდან, ანუ ისეთი ფასი ჯდება, რომ ჩვენი პროდუქცია არ არის შემდეგ უკვე კონკურენტუნარი. ეს უკვე ბიზნესს მისცემს ჩვენ შემოქმედებით ინდუსტრიებს, რომ განვითარდნენ და უფრო ანუ წარმადობაც გაზარდონ და აი მაგალითად ახლა როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ შემცირდა ტანსაცმლის ანუ საფეიქრო წარმოება, შემცირდა ეს საფეიქრო წარმოება არის პირდაპირ ანუ საბითუმო გაყიდვებზე. ჩვენ რომ გქონდეს ახლა თქვა დიდი რაოდენობით წარმოება დიზაინერული ტანისამოსის, შესაძლებელი იქნებოდა უფრო ნედლეულის ანუ ღირებულება კარგავს აზერს და უფრო დიდი არის ასე თქვა დამატებული ღირებულება და შესაბამისად მეტი შემოსავალი შეგვიძლია მივიღოთ. ეს რა მიმართულებით შეიძლება ჭირდებოდეთ კომპანიას სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა თქვა და რაღაცა ახლებურად ფიქრი და გაყიდვა იმ პროდუქციის, რაც არის, იმიტომ რომ ბევრი რაღაც შეიცვალა ხომ სოფლიო დონეზეც. რა არის მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში, რა მიმართულებითაც რაღაცა სახელმწიფო შეიძლება რომ დაეხმაროს, ან თუ არის ასეთი თქვენი შეფასებები? განათლების ხარისხი არის ჩვენი ყველაზე მთავარი პრობლემა ნებისმიერ სექტორში და ნებისმიერ საწარმოო ჯაჭვის ნებისმიერ ეტაპზე და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა თანხების მობილიზება იმისთვის, რომ მოხდეს სერიოზული მიზანმიმართული პრომო კამპანიები კონკრეტულ ბაზრებზე და შემდეგ ამან უკვე წარმოქმნას მოთხოვნა და აი ეს მოთხოვნა შესაძაც შეიქმნება, ანუ ჩვენ უნდა შევძლოთ მოთხოვნის დაკმაყოფილება, ანუ პარალელურ რეჟიმში უნდა მოხდეს ფინანსებზე წვდომა, განათლება, რომ თვითონ წარმოება, წარმადობა გავზარდოთ კონკრეტულად საინტერესო პროდუქციის, ექსპორტზე ორიენტირებული პროდუქციის და ამავდროულად უნდა მოხდეს პრომო კამპანიები კონკრეტულად მიზანმიმართულ ბაზრებზე და ანუ არა მთელ სოფლიოში, ანუ უნდა მიმართოთ. აი როგორ ფიქრობთ, ესეთ ეს მიმართულებით სულ საუბრობთ, რომ ისეთი ტემპით ვერიზდება ევროპაში და ვთქვათ სხვა ქვეყნებში ექსპორტი, როგორც გვინდა და როგორც მოლოდინი იყო მათ შემდეგ, რაც საუსფალი ვაჭრობა გაგვეხსნა. დღესდღეობით რამდენად შეიძლება ვთქვათ ამ პანდემიამ წაახალისოს კიდევ უფრო მეტად ქართული მწარმოებლები იმისთვის, რომ გავინენ ევროპაში და უშემცირდეს? აი ამ კუთხით მოლოდინები როგორი გაქვთ გადანაწილებაზე, ბაზრების კუთხით? როგორ გითხრათ, წახალისებას, რა თქმა უნდა, ანუ წახალისებაზე ექნება ამას ეფექტი, თუმცა ახლა მეწარმეების ტყავში ასე ვთქვათ, რომ ჩავდგეთ, არ არის ადვილი ბაზრების დივერსიფიცირება, მით უმეტეს როდესაც არის ენობრივი ბარიერი, ჩვენ ვიცით და ბევრად უფრო კომფორტულია ვაჭრობა ვთქვათ ესეთეს ქვეყნებთან, ანუ რუსულიანი ცოდნის გამო, ასევე ბევრად უფრო მარტივია, იმიტომ რომ გადახდის სისტემა არის, წინასწარი გადახდის სისტემით ხდება და ევროპაში არის უფრო კონსიგნაცია, რაც ნიშნავს, რომ ვთქვათ 30-60-90 დღის მერე ხდება თანხების მოწოდება.
ეწოდება, ჩვენთან არ მუშაობს ასე ვთქვათ ისეთი საექსპორტო დაფინანსება, სადაც ჩვენ შევძლებთ რომ გარკვეული გარანტიები მოვიპოვოთ იმისთვის, რომ თანხას ნამდვილად მივიღებთ, თუნდაც ამ განვითარებული ბაზრებიდან. ანუ ძალიან სისტემური, ბევრი სისტემური პრობლემა, რომელიც ერთდროულად უნდა გამოვაწოდოთ იმისთვის, რომ ცვლები დაწყებულია უკვე, მე მგონი და რაღაცა ეტაპობრივად რო შევადაროთ უკანასკნელი 10 წლეული, ძალიან ანუ სტრუქტურულად ძალიან არის შეცვლილი. და იმედი ეს პანდემიაც იქ ახდება იმის საფუძველზე, რომ კიდევ უფრო მე არ მახსოვს რომ ვინმეს ექსპორტზე დავეპატეჟებინა. ეს გახდა აქტუალური თემა და რაც ძალიან მიხარია. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. წარმატებები თქვენს და მწარმოებლებსაც. გვანცა მელაძე, ექსპორტის განვითარების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე, პასუხობდა საქმიან დილის შეკითხვებს.